ახლა კი გთავაზობთ ლიბერტი ბანკის სპეციალურ განცხადებას. Საპენსიო სერვისების გაუმჯობესებაზე საუბარი წინასაარჩევნო პოლიტიკური ველიდან საქმიან ფორმატში უნდა გადავიდეს. ამიტომ საჭიროა ახალი ჯანსაღი მოდელის შემუშავება და მის საფუძველზე ახალი ტენდერის ჩატარება ახალი პირობებით, აცხადებს ლიბერტი ბანკის გენერალური დირექტორი. ვასილ ხოდალის თქმით, თემით მანიპულირება და ბანკის დისკრედიტაციაზე მიმართული ინფორმაციის გავრცელება პროცესისთვის დამაზიანებელია. ლიბერტი ბანკი თემასთან დაკავშირებით არსებული დიდი ინტერესის გათვალისწინებით აყენებს ინიციატივას შეიქმნას კიდევ უფრო ფართო ფორმატის სამუშაო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს პენსიების შესახებ კონტრაქტის პირობების გაუმჯობესებისთვის. პროცესი იყოს კიდევ უფრო ღია და გამჭვირვალე, რათა შეიქმნას ახალი გამართული ჯანსაღი სისტემა და მომავალი ტენდერი გამოცხადდეს გამართული მოდელის საფუძველზე, ამბობს ლიბერტი ბანკის დირექტორი. ადრეც ვამბობდით, ეხლა საჯაროდ ვაცხადებთ, რომ აუცილებელია ახალი ტენდერის გამოცხადება. ტექნიკური შესაძლებლობა თუ იქნება, ჩვენ მზადვართ დღესვე გაწყდეს ეს კონტრაქტი, მაგრამ ამას დრო ჭირდება. Да, ვამბობთ, რომ მნიშვნელოვანია ეს ტენდერის ჩატარების პროცესი იყოს აუცილებლად გამჭვირვალე. ჩვენი როლი თუ რამე იქნება, რომელიცაც ჩვენ შევძლებთ დავეხმაროთ ამ პროცესის გამარტივებას გამჭვირვალობის თვალსაზრისით, მაქსიმალურ გვერდში დაუდგებით, ჩვენ მოხმარებაზე გავაგრძელებთ ზრუნვას, როგორც არ უნდა დასრულდეს ეს ტენდერი. ამ ტენდერს გაიმარჯვებს ლიბერტი თუ არ გაიმარჯვებს ლიბერტი, ჩვენ ვიზრუნებთ ჩვენ მოხმარებაზე, ზრუნავდით.